დაიბეჭდოს. მოგეხსენებათ, რომ ამ გაზეთში ყველა პოლიტპატიმრის და ყველა რეჟიმის ტყვის წერილია, რომელიც არის ძალიან მაგარი საქმე და ქალი პოლიტიკოსები უძღვებიან ამ საქმეს, რომ ეს დაბეჭდონ და გაავრცელონ საქართველოს ყველა რეგიონში. სამწუხაროდ უთანხმობის გამო ეს გაზეთი ვეღარ იბეჭდება და სწორედ ამიტომაც რამოდენიმე გადაცემის წინ გაცნობეთ, რომ აი ქვემოთ, როდესაც მორგან ალსტრიქონს ხედავთ, აქ არის მითითებული რეკვიზიტები და ვაგროვებთ ამ გაზეთის დასაბეჭდ ფულს. ამ წუთისთვის უკვე შეგროვილია 300 ევრო და კიდევ გვინდა დამატებით რომ შევაგროვოთ 1000 ევრო იმისთვის, რომ ეს გაზეთი სრული ტირაჟით 20,000 დაიბეჭდოს და გავრცელდეს რეგიონებში. ძალიან გთხოვთ ყველა, ვისაც შეგიძლიათ, მცირე დონაციითაც, თუნდაც 2 ევროს გადარიცხვით შესაძლებელია დიდი საქმეების კეთება. ჩვენ ბევრი.